Titgorshi ik sadat sapatulo politsias gsa khonda gadaketil da koalitsiis akhalgazrduli ftis tsevrebs arushebden kartuli otsnebis maisurebshi gamoqobili ramdenime nasvami kalbatoni gamochinda. Isini KK Infos jurnalistebs intervyus azlevden da patrulis tanamshvlebs esaubrebodnen kalbatonebi atskhadebden rom isini kartuli otsnebis tsevrebi iqnen da matik misvlistvis saatchi 100 lari gadaukhades. Ert-erti kalbatoni romelmats vinobis gamkhela aris urva atskhadebs rom otsnebis maisuri tavat sheizina. გადამიხე კარგად აგერავა რა. ალი აქამდე არ იყავით ეხლა თუ მოხდეთ. მაშინ როდესაც უნდა დაწყებული იყოს ჩვენი გონიზება ნაციონალური მოძრაობის მიერ დაგეგმილი პროვოკაციის შედეგად აქ მომდინარე სამ მდგომარეობაში ქალბატონები როდესაც ხელში უკავია თანაშემწეა მედია საშუალებას რომელთანაც ამოვიდნენ აძლევენ ინტერვიუს რომ ასლარიანები მოგცეს და ღებულობთ აქციაში მონაწილეობას ვერ გვეუბნებიან ვის იცნობენ ქართულ ოცნებაში ვერ გვეუბნებიან ვინ გამოგზავნათ აქ აბსოლუტურად არის ქარვიდან ბოლომდე დაგეგმილი პროვოკაცია სულ ამ პროვოკაციაში ახალგაზრდები ჩართულ და ბიბლი ზედავარ და მოვედი საქართველო მიყვარსა მოვედი გადაცინდა იჩება რა აკაფი აკაფი რამდენი გადაგიხადე როქალა მილიონი აგადამიხადე რატო რამდენი გადაგიხადე სამოიწაცი 1 საათი 100 ლარი 100 ლარი გადამიხადე მა დაგანახე აი მოიწა გაუმაგზავნეთ მოვედი არ ვერ გაუმაგზავნეთ ქენი შტაბის ხელმძღვანელია ბატონო ქენი შტაბის აი აღარ ვიდიორ საშუალებია შტაბის ხელმძღვანელობა ჩემი თავისებრი გასაგებია მაგრამ დიახ დიახ კენაცვალე რაშუაშია ვინ არის არ ხავ ხელმძღვანელი არა ვინ არ ამყავს ერთ მოვედი ქენი შტაბის ხელმძღვანელი არა არა როგორ არის არა ვინ არ ამყავს ერთ მოვედი ჩემი აი კავინ მოდის აი მაიკა მეთუ შევიძინე საჩელი ბატონო არ მიყიდია მეთუ შევიძინე რა არის ვერ გავიგე ახლა მეთუ შევიძინე ბატონო საიდან შევიძინე მეთითობს იო მაჩუკეს დიახ და რა ხდებოდა დიდგორში მას შემდეგ რაც ახალხო ზემი პრეზიდენტმა დატოვა პირდაპირ ეთერში გვანცა პაპავაძე ისაუბრებს მას შემდეგ რაც პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა დიდგორის ველი დატოვა ჩვენს გადამღებ ჯგუფს საშუალება მიეცა რომ ტერიტორიაზე შესულიყო და იქ მყოფ ადამიანებს გასაუბრებოდა აღმოჩნდა რომ ქართული ოცნების წევრებთან ერთად იქ არ შეუშვა შავფაროსნები რომლებიც ღონისძიებისთვის ორი კვირის განმავლობაში ემზადებოდნენ ისინი მათ სპეციალურად დაგეგმილი ჰქონდათ პროგრამა და აპირებდნენ საბრძოლო ილეთების გაცოცხლებას თუმცა იმის გამო რომ საპატრულო პოლიციამ ისინი ტერიტორიაზე არ შეუშვა ღონისძიება ჩაიშალა შავფაროსნები ამბობენ რომ დიდგორობა ეს არის სახალხო დღესაც აული და წლების განმავლობაში დიდგორის ველზე მისვლა ყველამ სურვილს შეეძლო, თუმცა წელს გამონაკლისი მოხდა. არ შემოგვიშვეს. მარტო ჩვენი არა, ჩვეულებრივი მოქალაქეც არავის არ შე არავის არ უშვებდნენ შიგნით. სიები ყონდათ რაკეტებული ბანკანის ნომრებით, რომ ეს შეიძლებოდა შეშვებულიყო, ეს შეიძლებოდა არ შეშვებულიყო. ეს არის ჩემი მიწაწყალი. ჩემი წინაპრების სისხლით არის მორწყული მთელი ეს ტერიტორია და ყველა მკეთილი ინებოს და ნუ შეეხება იმ სიწმინდეებს, რაც ქართველებს გააჩნია რა. ყველას აქვს უფლება აქ მოსვლის. ხონისძიების დასრულების შემდეგ ტერიტორიაზე ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერები ნასვამ მდგომარეობაში იმყოფებოდნენ. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ მათ ხელში ერთნაირი საჭმის ცელოფნები და ერთნაირი ღვინის 5 ლიტრიანი ჭურჭელი ეკავათ, რაც შეეხება მაისურებს, ისინი ამბობენ, რომ მაისურები მათთვის არავის დაურიგებია და ისინი თავად შეიძინეს, თუმცა ვერასახელებენ თუ სად შეიძინეს ისინი მათ. ასე იმობთ და ვინ დაგპატიჟათ ამ ღონისძიებაზე? დიდგორობას გილოცავთ ხალბატონო. მე გილოცავთ, ვინ დაგპატიჟათ ამ? საკუთარმა თავმა. მაისურები ვინ დაგირიგათ? ჩვენით ვიშოთ. ჩვენით ვიყიდეთ. სად იყიდეთ? გავაკეთეთ ხალბატონო. პრეზიდენტის წასვლის შემდეგ ინციდენტი მოხდა ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერებს შორის, კერძოდ მათ ერთმანეთში კამათი მოუვიდათ, თუმცა საპატრულო პოლიციამ სიტუაცია მალევე განმუხტა. მადლობა გვანცა, ეს გვანცა პაპავაძე იყო.